გამარჯობა, მოგესალმებით. ზაზა ხუდიანი, დღეს ვისაუბრეთ ყავის ბაზარზე, რადგან შეხება მქონდა ცოტა ხნის წინ ქართული ყავის ბაზრის ერთ-ერთ ლიდერთან და გადავწყვიტე მოგითხროთ რა თუ რა ხდება ამ კატეგორიაში პოლონეთში. ანუ საერთოდ ყავის ბაზარი პანდემიის დროს ხორეკის დაეცა, ძალიან დაეცა, შეიძლება ითქვას თითქმის აღარც არის, იმიტომ რომ მარტო თეიქაუტზეა ყველაფერი, მაგრამ საერთოდ ყავის ბაზარი ძალიან გაიზარდა. პოლონეთში ისიც იზრდებოდა წლიდან წლამდე ყავის ბაზარი, სადღაც ორნიშნული ციფრით ეს არ არის 11%, ეს არის აღარ 30-50%-ამდე. ანუ ყავა გახდა პოლონელების ყოველდღიური და დღეში რამდენიმეჯერ სვამენ ყავას. განსაკუთრებით უყვართ კოფი შოპებში სიარული და იქ შეხვედრების მოწყობა, უკვე კულტურა რო კომპანიებში უნდა მოვიდნენ და იქ შეხვდნენ, ოფიციალური კულტურა ნელ-ნელა ხოდ გადადის, მაგრამ ეს იმის ბრალიც არის, რომ ძალიან ბევრი ინდმეწარმე არის პოლონეთში, რომელსაც არ დააქვს ან არ ჭირდება უბრალოდ ოფისი და ბევრ საქმეს აგვარებს თვითონ კოფი შოპიდან და იქიდან მუშაობს. ან შეხვედრებს იქვე ატარებს, იმიტომ რომ რა ყიდის, რაღაცა საწარმოებს და საწარმოები ხშირად არის რეგიონებში გადატანილი, ამიტომ დაგაყიდვები ხდება დიდ ცენტრებში, მეგაპოლიცებში, სამეცნიერო პროცლავი, კრაკოვი, პოზნანი, გდანსკი, ვარშავაზე ხო საერთოდ საუბარი ზედმეტია. ამიტომ კოფი შოპები ძალიან გამითარდა, როგორც ყველგან აქაც Starbucks-ი შემოვიდა რამოდენიმე წლის წინ და ძალიან დინამიურად გამითარდა. ყველაზე დინამიური, რა თქმა უნდა, არის Costa Coffee, რომელიც არის Coca-Cola-ის მფლობელობაში უკვე. არის დიდი თუ არა, მაგრამ Coca-Cola-მ იყიდა Costa Coffee რაღაც 5.5 მილიარდი გადაიხადა, თუ არ ვცდები. მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეს ინგლისური ქსელია ყავის. მაგრამ იტალიური ყავა აქვთ, ოღონ ლონდონში მშვიდიან ხალავენ, ასე ვთქვათ, ანუ ვითომ იტალიურია, იმდენ იტალიელი მფლობელი, მაგრამ ყავას ლონდონში ხალავენ და იქიდან აგზავნიან თელ მსოფლიოში. და რადგან კოკა-კოლა მიყიდა ეს ყავის ქსელი, მაგათ არ აინტერესებდათ მარტო on-trade-ი და off-trade-ი, ანუ ორივე აინტერესებთ, რადგან კოკა-კოლა არიან, მაგრამ ეხლა უკვე დაიწყეს ძალიან აქტიურად შეტანა ყავის მარცვლის ქსელებში და ყველგან არიან წარმოდგენილი. იმის გარდა რომ ყავის კოფი შოპები აქვთ, დაიწყეს ყავის მარცვლის შეტანა ქსელებში, ყველგან არიან, ასევე აქვთ ვენდინგ აპარატები, სამმლებითაც ყველგან არიან და საერთოდ ავითარებენ ყავის ბიზნესს. რატომ? იმიტომ რომ კოკა-კოლა ხედავს, რომ ყავის ბაზარი ზრდება მთელ მსოფლიოში და არა მარტო პოლონეთში თავისთავად, ამიტომ გადაიხადეს 5.5 მილიარდი დოლარი. ეხლა დავბრუნდით ისევ საწყის თემას და კეთკი თუ რა ხდება პოლონეთში. ანუ პოლონეთის ყავის ბაზარი ამ წლის 9 თვის მონაცემებით არის დაახლოებით 1.5 მილიარდი ზლოტი. ეს არის საკმაოდ დიდი ციფრი პოლონეთისთვისაც კი, და წლიური ზრდა გვაქვს ხოთაშორის 7% წელს, მიუხედავად იმისა, რომ რთული წელია, მაინც 7% გაიზარდა ბაზარი, მაგრამ ამ ბაზარში ძალიან დიდი ადგილი უჭირავს ასევე ყავის აპარატების ბაზარს. პოლონელებს ძალიან უყვართ ახალი მოხალული და თუ მოხალული არ არის ახალი დაფქვილი ყავი, ესპრესოს აპარატები, რასაც უძახიან აქ. ძალიან შეეჩვენენ ამ ხარისხს კოფი შოპებში და კოფი შოპები დაიხურა, დაიწყეს ძალიან მასიურად ამ აპარატების ყიდვა. წელს მარტო 6 თვეში გაიყიდა 25 მილიონი ზლოტის ყავის აპარატები. საშუალოდ რაოდენობის მიხედვით გვაძლევს ერთი აპარატის ღირებულება გამოცხადებას $500. აქ ეს არის არც მაქსიმუმი, არც მინიმუმი, როგორც წერია, საშუალო ღირებულება, არის ძალიან ძვირიანი აპარატები, ძალიან იაფიანები. ყველა შემოვიდა Seiko, Jura, Philips, იტალიელები ხო საერთოდ აქ არიან თავიდან ბოლომდე უკვე ჩამოსულები, ასე თქვა, თავის წარმოებიან ყველაფრიანად. კიდე რა შეიძლება რომ ითქვას, რომ ყავის ბაზარზე, ხო, ყავის ბაზარზე ძალიან გამითარდა კიდე additional sale-ები, ანუ იმ კოფი შოპებში რაც იყიდებოდა ყავის დამატებით, იქ ნამცხრები, ესეთი pastry additional რაღაცები ძალიან გამითარდა და ამან ხელი შეუწყო თვითონ აი ამ სეგმენტის გამვითარებას, რომელიც ხორეკისთვის არის განკუთვნილი. პატარა ულუფები, ადგილზე დამზადებული, ადგილზე გამომცხვარი, გაყინულია, ნახევრად გაყინული, ისინი მოაქვთ რაღაც გამზადებული ფრანგული თომისგან გაკეთებული საცხობები, ძალიან გამითარდა ცინამონიანი, ასე ვთქვათ, პონჩიკები, ასე ვთქვათ, რუსულად რომ ვისაუბრო ცოტა. და ყავა ზოგადად არის
amati cauvel trebuie să mă adgeneli națiunii polonici, gătăru cau dilitrot câbian, cu el aia de pe ai rodiz miuă cau își aparatăm de sâxi tu opișiro cau a dalios. Aserom es cam uite că de urbanizăția Europa s-a numit da axlo e bam, că de cultura ofer da ofer șemovita, să cartul și zigiu e aserom tu vin me ara harcer că de cau vita cau e buli, mi da interesit, răcei că pa export se polonici, tu romeli me patar adam cire compania Shedleps კარგად მოხალოს რაღაც სპეციალური მარცვალი რომელიც არის არ არის ბევრი ეს ვთქვათ არის საკმაოდ ადგილმდებარეობის მიხედვითაც განვითარებული ამ მან შეიძლება მოხდეს საკმაოდ კარგი შედეგი მარტო პოლონეთში არა მთლიანად ევროპაში იმიტომ რომ ხალხმა უკვე დაიწყო იქ კრაფტული ყავების მარცვლის ყიდვა და საკმაოდ ძვირი ღირს სხვათა შორის არ არის იაფი რაღაც 100 გრამი ღირს დაახლოებით 50 zloty handahan, 20 danicke, magram 50-amde tsadis, ano 20 zloty es aris sashualo tsqets 5-6 dollari, da adis raga 10-15 dollaramde, 100 gramze, ase rom tu khart am temashi da itsit qava, aris imis sashualoba ro sakmot kargi eksporti ganakhortselot sakartvelodan ezeben ekhan nishur proyekt produkteps saertot evropelebi, da tu qotos bioorganiki kho saertot amas tsara სეგმენტი ასაუბარი ყველგან გაქვთ გზახსნილი. ასე რომ წარმატებები თუ რაიმე შეკითხვა დაგებადებათ, დამიკავშირდით, სიამოვნებით და გეხმარებით. კარგ გზამდებოდეთ.